გახარია საქართველოსთვის წევრმა ტატა ხვედელიანმა საგანგებო ბრიფინგი გამართა. მოგესალმებით. 11 მაისს დასრულდა აბიტურიენტთა რეგისტრაცია ჩვენს ქვეყანაში, რომელიც დაიწყო 6 აპრილს. წელს აბიტურიენტებს საკუთარი მომავალი პროფესიის არჩევა უწევთ უპრეცედენტო ქაოსისა და განუკითხაობის ფონზე 2025 წლის ნოემბერში კობახიძის მიერ დაანონსებული განათლების რეფორმა, რომლის განხორციელებაც დეკემბერში საკანონმდებლო ინიციატივით დაიწყო და დღემდე გრძელდება. არის ნაჩქარევი და გაუაზრებელი ნაბიჯი. ის არ პასუხობს ჩვენი ქვეყნის განათლების სისტემის რეალურ გამოწვევებს, რაზეც ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა ძალიან ბევრჯერ მიუთითა. მიუხედავად იმისა, რომ სამინისტრო და მინისტრი საზოგადოებას არ წმუნებდნენ თითქოს განათლების პროცესში შეფერხება მოსალოდნელი არ იყო, რეალობა სრულიად საპირისპიროა. რეგისტრაციის დასრულების შემდეგაც კი დღემდე არ არის განსაზღვრული უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების დაფინანსების მოდელი, მეთოდი, ფორმულა და ერთი სტუდენტის ფინანსური ნორმატივი. 2026 წელს პირველად ისტორიაში ცნობარი აბიტურიენტებისთვის გამოქვეყნდა დაგვიანებით თებერვლის ნაცვლად აპრილში 2 დღით ადრე აბიტურიენტთა რეგისტრაციის დაწყებამდე და მასში მითითებული არ იყო ფაკულტეტების და პროგრამების კრედიტები, რაც ასევე არის დარღვევა. საგანმანათლებლო პროგრამების აკრედიტაციისთვის განაცხადის ვადამ 2 თვით გადაიწია, რაც სერიოზულ გამოწვევას ქმნის უმაღლეს სასწავლებლებში და კიდევ უფრო მეტ ქაოსსა და განუკითხაობას ქმნის. მთავრობის მხრიდან დღემდე არ არის გამოცემული დადგენილება, რომელიც დაადგენს უმაღლესი სასწავლებლებისთვის ფაკულტეტების და პროგრამების გადანაწილებას. დღეს დაიწყო კანონპროექტის განხილვა, რომლის მიღებითაც 2025 წლის 17 დეკემბრამდე ჩარიცხული სტუდენტების დაფინანსების მოპოვების ან გაუმჯობესების შესაძლებლობა ეძლევათ სტუდენტებს. ამ ცვლილების ახლა შემოტანაც ადასტურებს განათლების ამ ანტირეფორმის ნაჩქარეობას და ამ გადაწყვეტილების სიმწვავეს, იმიტომ რომ ფაქტიურად დეკემბრიდან დღემდე გაუქმებული იყო სამართლებრივი ჩარჩო, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო აძლევდა სტუდენტებს იმის შესაძლებლობას, რომ გაეუმჯობესებინათ საკუთარი გრანტი. ეს განათლების რეფორმა ოცნების არაკომპეტენტურობის კიდევ ერთი დადასტურება არის. ამ პროცესის მთავარი მსხვერპლი კი არიან სტუდენტები, მათი ოჯახები და ჩვენი მომავალი თაობა. მადლობა. პარტია ძლიერი საქართველო ლელოში თაზო დათუნაშვილმა ბრიფინგი გამართა. ძირითადი თემა საკანონმდებლო ცვლილებებს ეხებოდა. ქართულმა ოცნებამ საკანონმდებლო ცვლილებები წარადგინა, რომლითაც მაღალჩინოსნებს სახელმწიფო დანამატებისა და ფულადი ჯილდოს მიღების შესაძლებლობა ისევ ექნებათ. ამასთან საჯარო სამსახურში შტატგარეშე თანამშრომლების რაოდენობა 5%-ით იზრდება. ეს ხდება მაშინ, როდესაც ივანიშვილის ოცნება საქართველოს ბიუჯეტში ვერ პოულობს თანხას, რომ დაეხმაროს დუშენის კუნთოვანი დისტროფიით მქონე ბავშვებს, რომ დაეხმაროს სკოლებში უფასო კვების შეტანით მთელ საქართველოს, რომ გაზარდოს პენსია 20 ლარზე მეტით. მაგრამ ყოველთვის იძებნება თანხა ბიუჯეტში იმისთვის, რომ ფუფუნების ცხოვრება გაუხანგრძლივონ ქართული ოცნების მაღალჩინოსნებს. ქართულ ოცნებამ წლების განმავლობაში ასობით მილიონი გაფლანგა პარტიული აქტივისტვის ბიუროკრატიის ზრდით. ასობით მილიონი ლარი გაიფლანგა უსამართლო შესყიდვებზე, სხვადასხვა კორუფციულ სქემებზე, სოციალურ პროგრამებზე, რომლის მიზანიც არა სიღარიბის დაძლევა, არამედ პარტიული აქტივის დასაქმება იყო. ასე მაგალითად რამოდენიმე რიცხვი. ფინანსთა სამინისტროს მიერ 2025 წლის გამოქვეყნებულ ანგარიშში ნახსენებია პირდაპირ 684 მილიონი ლარის შტატგარეშე თანამშრომელი ყავს საქართველოში და ამდენი დაიხარჯა 1 წელიწადში. იქიდან გამომდინარე თან არ ვიცით რას ეკეთებენ. 2025 წელს საქართველოს პრემიერ-მინისტრად წოდებულმა ირაკლი კობახიძემ აღიარა პირდაპირ, რომ მან მოახერხა და დაზოგა 700 მილიონი ლარი სახელმწიფო კომპანიებში არასწორად დახარჯული და გაფლანგული. ანუ აღმოჩნდა, რომ ქართული ოცნების მისი წინამორბედები 10 წელზე მეტი საქართველოს მოსახლეობას ყოველწლიურად 700 მილიონი ლარით აზარალებდნენ და თურმე ეს სრულიად ზედმეტი ხარჯი იყო. 4 წელიწადში ერთ-ერთი ბოლო კრახი მათი არის ის, რომ 4 წელიწადში 380 მილიონი ლარი დაიხარჯა იმისთვის, რომ
ემუშავებინათ ეგრეთ წოდებული სოციალური დახმარების თუ სოციალური დასაქმების პროგრამა. როდესაც 15 და 30 კაცს ასახლებდნენ მაგალითად ფასანაურის სასაფლაოზე ასაქმებდნენ დარაჯებად. აი ამ პროგრამაში 380 მილიონი ლარი თქვენი პული დაიხარჯა. ეხლა რა თქმა უნდა გააუქმეს ეს, იმიტომ რომ აბსურდი იყო, მაგრამ წლების მანძილზე 4 წელი აი ამ ფულს ხარჯავდნენ ამ ყველაფერში. ამ უმძიმესი ფაქტების ფონზე ქართული ოცნება ბიუჯეტს კიდევ უფრო დიდ ტვირთს უმატებს, მაღალ ჩინოსებს, რომელსაც თავად ქართულმა ოცნებამ შეუჩერა დანამატები და პრემიები, ეხლა დანამატებს და პრემიებსაც მიცემენ და კიდევ 5%-ით გაბერავენ შტატებს, როდესაც ამის საჭიროება არ არსებობს და როდესაც საქართველოს მოსახლეობა უკიდურეს სიღარიბეში არის აღმოჩენილი ქართული ოცნების უგრუნვების გამო. მოგესალმებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის, თბილისის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა გენერალურ პროკურატურასთან ერთად ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით კომპლექსურად ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებებისა და საპროცესო მოქმედებების შედეგად მოსამართლის განჩინების საფუძველზე ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 44 პირი დააკავეს. კიდევ 7 პირს კი ბრალი წარედგინა, ნაწილს პენიტენციურ დაწესებულებაში, ნაწილს კი დაუსწრებლად. მათ შორის 2 საზღვარგარეთ მყოფი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდია. სამართალდამცავების მიერ მოსამართლის განჩინების საფუძველზე ჩატარებული ფარული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დადგინდა, რომ სისხლის სამართლის დანაშაულში ბრალდებული პირები აწყობდნენ ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევებს, გამოჰქონდათ ეგრეთ წოდებული ქურდული გადაწყვეტილებები. დაკავებულები უკავშირდებოდნენ ქურდულ სამყაროს წარმომადგენლებს, მათ შორის ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებს ლევან მარღიას და ნოდარ შუკაკიძეს, რომლებიც პირადი სარგებლობის მიღების მიზნით ეგრეთ წოდებული ქურდული წესების შესაბამისად მოქალაქეებს შორის არსებული ფინანსური და კრიმინალური სახის დავებზე იღებდნენ გადაწყვეტილებებს, რის შედეგადაც ხარებს თანხის გადახდას აკისრებდნენ. კონკრეტული ვადების დარღვევის შემთხვევაში კი ფიზიკური ანგარიშწორებით ან სიცოცხლის მოსპობით ემუქრებოდნენ. სამართალდამცველების მიერ ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ასევე დადგინდა, რომ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები წინასწარ შემუშავებული გეგმის მიხედვით თბილისის სხვადასხვა უბანში ავტომობილებით გადაადგილდებოდნენ, არჩევდნენ კონკრეტულ პირებს და მათი ნების საწინააღმდეგოდ ინტერნეტ ბანკის საშუალებით ააქტიურებდნენ სესხებს, რის შედეგადაც საკუთარ ანგარიშზე გადარიცხვით მართლსაწინააღმდეგოდ ეუფლებოდნენ დიდი ოდენობით თანხებს. ასევე ბრალდებულები ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდების დახმარების მიზნით პერიოდულად აწვდიდნენ ინფორმაციას თბილისში მცხოვრები იმ პირების შესახებ, რომლებისგანაც შემდგომში შესაძლებელი იქნებოდა ქურდულ სამყაროს სახელით მატერიალური სარგებლის მიღება და ფულის გამოძალვა. სამართალდამცავების მიერ ჩატარებული ჩხრეკის შედეგად დიდმკიცებად ამოღებულია ბრალდებულების მობილური ტელეფონები და კომპიუტერული ტექნიკა, რომელთა საშუალებითაც ისინი ერთმანეთს და ასევე უცხოეთში მცხოვრებ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებს უკავშირდებოდნენ. ასევე პოლიციის მიერ ამოღებული იქნა ცეცხლსასროლი იარაღები. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 223 პრიმა, 223 ტერცია, 223 კვარტა და 236 მუხლებით მიმდინარეობს, რაც 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს აქტიურ ბრძოლას ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ, მათ შორის ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან დაკავშირებული დანაშაულებრივ საქმიანობაში ჩართული პირების მიმართ, რათა ქვეყანაში დაცული იყოს კანონი და თითოეული მოქალაქის უსაფრთხოება. ნებისმიერი პირი, რომელიც ჩართულია კრიმინალურ საქმიანობაში, არ ღვევს კანონს ან ხელს უწყობს დანაშაულებრივ საქმიანობას, კანონის სრული სიმკაცრით აგებს პასუხს. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების მიერ 2 სხვადასხვა მუნიციპალიტეტში გამოვლენილია კორუფციული ფაქტები, რასთან დაკავშირებითაც 3 პირი დააკავეს, მათ შორის მუნიციპალიტეტის მერის 2 წარმომადგენელი. მოგესალმებით. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების მიერ 2 სხვადასხვა მუნიციპალიტეტში გამოვლენილია კორუფციული ფაქტები, რასთან დაკავშირებითაც 3 პირი დავაკავეთ, მათ შორის მუნიციპალიტეტის მერის 2 წარმომადგენელი. პირველ შემთხვევაში კორუფციული დანაშაული გამოვლინდა ადიგენის მუნიციპალიტეტში, სადაც
დიდი ოდენობით ქრთამის აღების ფაქტზე დაკავებულია ზანავის ადმინისტრაციულ ერთეულში მერის წარმომადგენელი, ხოლო ქრთამის აღებაში დახმარების ფაქტზე ერთი მოქალაქე. გამოძიებით დადგენილია, რომ საჯარო მოხელემ შუამავლის მეშვეობით სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთებზე საკემპინგე სივრცის მოწყობაში მფარველობის სანაცვლოდ ქრთამის სახით მოითხოვა და აიღო 10,000 ამერიკული დოლარი. მოცემულ ფაქტზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 328 მუხლით მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით თავისუფლების აღკვეთას 7-დან 11 წლამდე ვადით ითვალისწინებს. მეორე კორუფციული ფაქტი გამოვლინდა წალკის მუნიციპალიტეტში, სადაც ქრთამის აღების ბრალდებით დაკავებულია სამების ადმინისტრაციულ ერთეულში მერის წარმომადგენელი. გამოძიებით დადგინდა, რომ საჯარო მოხელე სამსახურებრივ უფლებამოვალეობებს იყენებდა მოქალაქეებზე ყალბი ცნობის გასაცემად. მოცემულ შემთხვევაში ბრალდებულმა 20 ტონა კარტოფილის ადგილწარმოშობის შესახებ ყალბი დოკუმენტების დამზადებისა და გასაღების სანაცვლოდ ქრთამის სახით აიღო 1000 ლარი. საჯარო მოხელე დანაშაულის ჩადენის დროს იქნა დაკავებული. ამ შემთხვევაში სასჯელი ქრთამის აღებისათვის თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით ითვალისწინებს. ორივე საქმეზე თანხები ამოღებულია ნივთმტკიცების სახით. მივმართავთ ყველა იმ მოხელეს, ვინც ჯერ კიდევ ვერ გაითავისა, რომ კორუფცია ჩვენს ქვეყანაში დაუსჯელი ვერ დარჩება. მაქსიმალური პასუხისმგებლობით მოეკიდონ დაკისრებულ მოვალეობებს და თავი შეიკავონ მსგავსი დანაშაულებრივი ქმედებებისაგან. საგამოძიებო სამსახური და ზოგადად სამართალდამცავი ორგანოები განვაგრძობთ აქტიურ მუშაობას საქართველოში კორუფციული ფაქტების ბოლომდე აღმოფხვრის მიზნით. გმადლობთ ყურადღებისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა სამინისტროს შესაბამის დანაყოფებთან მჭიდრო კოორდინაციით ბოლო დღეების განმავლობაში ჩატარებული ღონისძიებების შედეგად უცხო ქვეყნის 74 მოქალაქე საქართველოდან გააძევეს. მიგრაციის დეპარტამენტის მიერ ჩატარებული კომპლექსური ღონისძიებების შედეგად ქვეყნიდან გაძევებული იქნა თურქეთის, ინდოეთის, ეთიოპიის, პაკისტანის, კენიის, ირანის, ბელარუსის, ეგვიპტის, ტაჯიკეთის, რუსეთის, ერაყის, ზიმბაბვეს, აზერბაიჯანის, თურქმენეთის, სომხეთის, სუდანის, უგანდის, უზბეკეთის და სხვა სახელმწიფოების ჯამში 74 მოქალაქე. მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად გაძევებულ პირებს ქვეყანაში შემოსვლის აკრძალვა დაუწესდათ. ინფორმაციას ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-სამსახური ავრცელებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ძველი თბილისის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული ნივთიერებისა და ფსიქოტროპული საშუალების უკანონო შეძენა, შენახვისა და რეალიზაციის ხელშეწყობის ბრალდებით ორი პირი დააკავეს. მათ შორის ერთი უცხო ქვეყნის მოქალაქეა. უწყების ცნობით სამართალდამცველებმა ბრალდებულების პირადი, ასევე ერთ-ერთი მათგანის კუთვნილი ავტომობილის ჩხრეკის შედეგად ნივთმტკიცება დამოიღეს, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება და ფსიქოტროპული ნივთიერება, 500 აბი პრეგაბალინი და 2 კილომდე გამომშრალი მარიხუანა. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260, 260 კვარტა და 271 მუხლებით მიმდინარეობს, რაც 20 წლამდიან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.